საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა მინერალური წყლების ლიკანისა და ბორჯომის ფალსიფიცირების ფაქტი გამოავლინა. უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ-ერთ მოქალაქე საცხოვრებელი სახლის სარდაფში სასმელების ჩამოსასხმელი დანადგარები კუსტარულად ჰქონდა მოწყობილი და შემდგომი რეალიზაციის მიზნით მინერალური წყლების ბორჯომისა და ლიკანის ფალსიფიკაციას ახდენდა. ექსპერტიზის დასკვნით რეალიზაციისთვის განკუთვნილი პროდუქცია არასათანადო სანიტარულ პირობებშია დამზადებული და საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე და მესამე ნაწილით მიმდინარეობს და საშელი სახით 5-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, აღნიშნული პროდუქცია დამზადებული იქნა არასათანადო სანიტარულ პირობებში, რაც საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე და მესამე ნაწილით, რაც სასჯელის ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე ვადით.